მოგესალმებით, დღეს ხუთშაბათია, ეთერშია გადაცემა ექიმი გვირჩევს, მე კი მისი წამყვანი ლუკა სტეფნაძე ვარ. დღევანდელ ჩვენს გადაცემაში ვისაუბრებთ ერთ-ერთ აქტუალურ პრობლემაზე, შუა ყურის ანთებაზე, იგივე ოტიტზე. ზოგადად, რა არის მისი გამომწვევი მიზეზები, როგორ ხდება დიაგნოსტიკა, მკურნალობა, რა სიმპტომები ახასიათებს. ამ და სხვა კითხვებზე ჩვენს გადაცემაში დღეს უპასუხებს სიმონ ხეჩინაშვილის კლინიკის ოტორინოლარინგოლოგი, მედიცინის მეცნიერებათა დოქტორი ნანა სარალიძე. ნანა, მოგესალმებით და მადლობა გიხდით გადაცემაში მონაწილეობისათვის. მოგესალმებით, დიდი მადლობა თქვენ მოწვევისთვის. ნანა, რომ გითხრათ, რა არის შუა ყურის ანთება, ზოგადად პირველ რიგში რომ განმარტოთ და რამდენად გავრცელებული არის ეს პრობლემა? შუა ყურის ანთება მოგესალმებით, არის ყურის შუა ნაწილის ანთება, რომელიც ანუ როგორც ახსენეთ, ანუ ოტიტით ცნობილი, ანუ შუა ოტიტი ამის დეფინიციას წარმოადგენს. რაც შეეხება მის გავრცელების გზას, ძირითადად მისი გავრცელება ხდება ცხვირის ღრუდან. ან ნებისმიერ ცხვირის მიერი პრობლემა შეიძლება ეს იყოს წვავე სურდო, ბანალურად სურდო, რის შემდეგაც შეიძლება მოხდეს ინფექცია შუა ყურში. მისი გავრცელების მიზეზს წარმოადგენს ეფტახის ლულა, რომელიც აკავშირებს ჩვენი ცხვირის ღრუს შუა ყურთან. და სწორედ აი ამ მილის საშუალებით ხდება ინფექციის გავრცელება შუა ყურში, რომელიც შემდეგ უკვე ის ანთებითი ცვლილებების მთელი კასკადია, რომელიც უკვე კლინიკურადაც ვლინდება. გასაგებია. ძირითადად რა სიმპტომებით ვლინდება ხოლმე, აი როგორ უნდა მივხვდეთ, რომ იწყება უკვე ეს შუა ყურის ანთების პროცესი? დასაწყისში ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორია ცვლის სწორი მოვლა. როცა პაციენტი ცხვირს არ უვლის სწორად, აქვს გაჭედილობა, აქვს ცხვირიდან გამონადენი, ძალიან დიდი რისკია იმის, რომ მოხდეს ინფექციის გავრცელება შუა ყურში. პირველი ჩივილი, რომელიც შუა ყურს წავიანთებას ახასიათებს, არის ინტენსიური ხასიათის ძლიერ ტკივილი იმ ყურში, რომელიც ხარსაც არის ანთებითი ცვლილებები. რა თქმა უნდა, დაგუბების შეგრძნება, რაც აისახება ჩვენს მენის დაქვეითებაზე. რა თქმა უნდა, ტკივილი ინტენსიური არის, როგორც წესი ნაკლებად აღწერენ ხოლმე პაციენტები სმენის დაქვეითების ჩილოს, თუმცა რა თქმა უნდა, ტკივილთან და თან ერთვის დისკომფორტი სმენის დაქვეითების სახით დაავადებულ ყურის მხარეს. შეიძლება თანახდეს ასევე ხმაური იმავე ყურში, თავბრუსხვევის ეპიზოდი, ზოგადი ინტოქსიკაციის ნიშნები, როგორიც არის ტემპერატურული რეაქცია, თავის ტკივილი დაავადებული ყურის მხარეს. ეს არის ის ძირითადი კლასიკური ჩივილები, რომელიც შუა ყურის წავიანთებას ახასიათებს. გასაგებია. დიაგნოსტიკის პროცესი როგორია, რამდენად რთულია და როგორ ხდება დიაგნოსტიკა? რაც შეეხება ასევე შევეხები ჩივილებს, ასევე შუა ყურის წავიანთებას, თან შეიძლება ახლდეს შურქოვანი გამონადენი ყურიდან. თუმცა ეს, რა თქმა უნდა, ხდება უკვე მოგვიანებით სტადიაზე, თავდაპირველად ეს წამყვანი კლინიკა, რომელიც უკვე ჩამოთვალეთ. შემდეგ ეტაპზე შეიძლება მოხდეს ძლიერი ტკივილის შემდეგ აღინიშნოს ჩირქოვანი გამონადენი ყურიდან, რომელიც უკვე პულსაციის სახით გამოედინება ყურიდან, რაღაც მოთეთრო ფერის, შეიძლება სისხლნარევი გამონადენი ყურიდან. ეს უკვე შემდეგი სტადიაა, ასე ვთქვათ, ყურის ანთების, რომელსაც ამ გამონადენის შემდეგ ტკივილის სინდრომი, როგორც წესი, იხსნება ხოლმე და რჩება სმენის დაქვეითება და ჩირქოვანი გამონადენი ყურიდან. რაც შეეხება დიაგნოსტიკას, ძალიან მნიშვნელოვანია, რა თქმა უნდა, ოტოსკოპია და ყურის დათვარიელება, რომელსაც აუცილებლად ხაზგასმით მინდა აღნიშნო აწარმოებს ოტოლარინგოლოგი სპეციალიზირებული ინსტრუმენტით, როგორც ოტოსკოპია, ან მიკროსკოპის ქვეშ ხდება ყურის დათვარიელება და დიაგნოზის დასმა. გასაგებია. და აი როგორ ხდება მკურნალობა, უკვე როცა დადგინდება, რომ არის ეს შუა ყურის ანთება, მკურნალობის პროცესი რამდენად რთული არის და როგორ მიმდინარეობს? რა თქმა უნდა, აქ ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს სტადიას, თუ რომელ სტადიაზე მოგმართავს ექიმი პაციენტი, მოდის ექიმთან. ამის მიხედვით განისაზღვრება მკურნალობის მეთოდები. პირველ რიგში იქიდან გამომდინარე, რადგან არის ინტენსიური ფასების ტკივილი, მნიშვნელოვანია მოხდეს ტკივილის კუპირება. ამის, რა თქმა უნდა, გამოიყენება ტკივილგამაყუჩებლები, როგორც შეიძლება იყოს თვითონ ანალგეტიკები, ასევე შეიძლება გამოიყენოს არასტეროიდები, რომელიც, ასე ვთქვათ, ორმაგ მოქმედებას უწყობენ ხელს, როგორც ტკივილის კუპირება და ანთების საწინააღმდეგო ზემოქმედება. რა თქმა უნდა, ძალიან მნიშვნელოვანია ამ შემთხვევაში ანტიბიოტიკოთერაპია, ეგეც გამომდინარე იქიდან, როგორ შეაფასებს ოტოლარინგოლოგი დაფისაპის დათვარიერების შემდეგ, ანუ მისი გამოვლენილი ობიექტური ჩივილებიდან სურათიდან გამომდინარე ხდება ანტიბიოტიკის შერჩევა,
თუ რომელი ანტიბიოტიკი ინიშნება, ან საჭიროა თუ არა ანტიბიოტიკოთერაპია და ძალიან მნიშვნელოვანია ასევე ცხვირის წვეთები, როგორც არის დეკონგესანტები, რომელიც ძალიან გავრცელებული და გაჯერებულია ჩვენი ბაზარი ამ მედიკამენტებით, როგორც არის პროპაგანდა, არ მინდა გამომივიდეს რომელიმე მედიკამენტის რეკლამით, მაგრამ ეს ბაზა, რომელშიც არსებობს ფარმაცევტმა არ შემოგთავაზოთ სნუპი, ნაზონექსი, ნავტიზინი და ასე შემდეგ, სწორედ ეს ჯგუფი ძალიან მნიშვნელოვანია. ცხვირის ღრუს მოვლა, ეს ძალიან მნიშვნელოვანი მომენტია შუა ყურის წავიანთების სამკურნალოდ. რა შეიძლება ყურის წვეთა, კაცო, ვთქვათ, ორად იყოფა აზრი ექიმების. ერთია, რომ შეიძლება გამოვიყენოთ ყურის წვეთი როგორც პლაცებო ეფექტი, მაგრამ და გამდერ ტკივილი იმდენად ძლიერია, ტკივილ გამოყოჩებილის ადგილობრივი წვეთი ნაკლებად მოქმედებს და ნაკლებად გვაძლევს შედეგს, თუმცა რა თქმა უნდა შეგვიძლია ადგილობრივად ყურის წვეთის გამოყენებაც, განსაკუთრებით ყურის წვეთი მნიშვნელოვანი სწორშოთა ცდება უკვე პერფორაცია და ჩირქოვანი გამონადენი, ამ შემთხვევაში უკვე შერჩევითად ინიშნება ადგილობრივი ანტიბიოტიკის შემცველი ყურის წვეთები. მაგრამ აქვე უნდა აღნიშნოთ, ძალიან მნიშვნელოვანია ცხვირის სწორად მოვლა, ცხვირს როგორ მოვლი. არ შეიძლება დამატებითი წნევის ემოქმედება, ანუ ძლიერი სანაცია ცხვირის ღრუს ლორწოვანის, იქიდან გამომდინარე, რომ წნევას ზრდით ყურს და ძალიან მარტივად შეიძლება გადავიდეს ინფექცია და უფრო მეტად გაართულოს ანთებითი პროცესი და გაახრმაოს, ამიტომ ცხვირის სანაცია ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ფაქტორია შუა ყურის წვავი ანთების მკურნალობაში. ეს, რა თქმა უნდა, ჩვენ ახლა საუბრობთ კლასიკურად მიმდინარე შუა ყურის წვავი ანთებაზე. არ საუბრობთ ასე ვთქვათ, როდესაც გართულებები ვლინდება, როგორც არის შეიძლება ამ კონსერვატული მკურნალობა, რომელიც უკვე აღნიშნე ამის მასთან ერთად არ იყოს საკმარისი და მოგცეს ის გართულებების კასკადი, რომელიც ახასიათებს შუა ყურის წვავი ანთებას, ამ შემთხვევაში უკვე მიმართავთ ხოლმე ქირურგიულ ჩარევას, რომელიც შეიძლება უბრალოდ მანიპულაციის სახით, როგორც არის მინიგოტომიით, ტომია იყოს საკმარისი, ან უბრალოდ მის მასტოიდექტომია, რომელიც გულისხმობს უკვე ღრუს გახსნას და ჩირქოვანი კერის სანირებას. ეს უკვე გამომდინარეა პაციენტის ზოგადი მდგომარეობიდან. გასაგებია. აი, როდის არის ყველაზე აი უყურის ანთების განვითარების ალბათობა ყველაზე მაღალი? ანუ ასაკობრივი ჯგუფი თუ შეგვიძლია რისკ ჯგუფი თუ გამოვხატოთ, აი რა პერიოდში უფრო? კარგი კითხვა, ანუ ძალიან დიდი მადლობა. რა თქმა უნდა, ძირითადად შუა ყურის წვავი ანთებები გვხვდება ბავშვებში. ეს გამომდინარეა მისი ანატომიური ესტახისულის ანატომიური თავისებურებიდან. ზრდილებში ესტახისულა უფრო მეტად ვიწროა და უფრო მეტად აქვს ვერტიკალური მიმართულება, აქედან უფრო ნაკლები შანსია, რომ მოსდილას არ შეგანდაროს შუა ყურის წვავი ანთება, თუმცა ეს არ გამორიცხავს მის ეპიდემიოლოგიურ შემცირებას. რა შეეხება ბავშვთა ასაკში, რა თქმა უნდა, ის ძალიან ხშირად გვხვდება, აქედან გამომდინარე, რომ ეს ახსნა უფრო მეტად ფართოა, უფრო მეტად მოკლეა, ამიტომ ცხვირის მიერ ინფექციები ძალიან მარტივად ხცელდება შუა ყურში. ამიტომ როდესაც ბავშვს აქვს სურდო და ძალიან ხშირად არიან ჩვენთან პაციენტები, რომლებიც პედიატრის მკურნალობის ქვეშ იმყოფებიან, რა თქმა უნდა, მის საწინამდე ყო არაფერი მაქვს პედიატრის მკურნალობასთან, მაგრამ როდესაც არის შუა ყურის წვავი ანთებაზე ეჭვი, აუცილებელია და მნიშვნელოვანია ეს დაავადება მართოს უკვე ოტოლარინგოლოგმა, რაც უკვე გულისხმობს იმ თელი პურნალობის იმ საფეხურებს, რომელიც უკვე ვისაუბრეთ. გასაგებია. აი, რატომ უფრო რამე კონკრეტული მიზეზები ხომ არ არის კიდე, უფრო ხშირად რატომ ემართება თქვა ბავშვებს და თქვა არა მოზარდა ასაკში მყოფ ადამიანებს? ეს არის სწორედ რომელიც აღნიშნე ევსტახის ლურის თავისებურება, ანატომიური თავისებურება, მხოლოდ და მხოლოდ. გასაგებია. მის გამო ძალიან ხშირად მარტივად ვრცელდება მისი, ანუ ევსტახის ლურა დაახლოებით რო წარმოვიდგინოთ აი ამ ადგილზე მდებარეობს, ანუ ცხვირსა და ყურის კონტაქტს უწყობს ხელს და იქიდან გამომდინარე, რომ ბავშვებში ეს უფრო მოკლეა და უფრო ფართე, ძალიან მარტივად ცხვირის მიერ სურდა შეიძლება გავრცელდეს შუა ყურს და გამოიწვიოს შუა ყურის წვავი ანთება. გასაგებია. და გადაცემის ბოლოს მინდა გითხოთ, ანუ როგორ შეიძლება რომ თქვა თავი დავიცვათ და აღარი ავირიდოთ თუ არსებობს ამის პრევენცია და რეკომენდაციები და რჩევებს მისცემდით ჩვენს მსმენელს და მაყურებელს და რამდენად ხშირია მომართვა და ამით შევაჯამოთ დღევანდელი ჩვენი გადაცემა. შუა ყურის წვავი ანთება არის ნომერ პირველი დაავადება არამატო ოტოლარინგოლოგიაში, არამედ პედიატრიაშიც კი. იქიდან გამომდინარე, სწორედ იმ ანატომიური თავისებურებებიდან გამომდინარე. რაც შეეხება პრევენციას, თუ როგორ უნდა მოხდეს პრევენცია შუა ყურის წვავი ანთების, პირველ რიგში შეიძლება გვაქვს სურდო, ძალიან მნიშვნელოვანია ვუკურნალოთ სურდოს.
ამისთვის გამოვიყენოთ ცხვრის ის წვეთები, უბრალოდ ახლა არ მინდა რაღაც რეკლამის სახით გამოვიდეს რომელიმე კონკრეტული მედიკამენტის რჩევა, მაგრამ ცხვრის ვაზოკონსტრიქტორები ქვია ამ ჯგუფს, ანუ სისხლის შემავიწროებლები, რომელიც ინიშნება ხოლმე შუა ყურის წავანდების დროს. და განსაკუთრებით ეს მნიშვნელოვანია ბავშვთა ასაკში ძალიან ხშირად არის ხოლმე შეცდომა ქნათ შობის მიერი, როცა იწყებს პუნალობას ფიზიოლოგიურით, ანუ უბრალოდ ჩამოერიცხოს უკეთეს ფიზიოლოგიურით, ეს რადგანაც სწორია ნეოდროდ არასწორია იქნება გამომდინარე, რომ არ ხდება სრულყოფა და შეშუპებითი პროცესების მოხსნა ცხვირის ღრუში, რის გამოც იგივე შეშუპებითი პროცესები ვრცელდება მეორე ევსტახისულას და ძალიან მარტივად უკვე მის ანთებების გავრცელების გამო ინფექცია გადადის შუა ყურში. პრევენცია ერთადერთი ეს არის ცხვირის ღრუს მოვლა, როდესაც ვარ გვაქვს შუა მწვავე ანთება, ანუ მწვავე სურდო, ასე რომ ვთქვათ, ცხვირის. გასაგებია. ძალიან დიდი მადლობა, რომ დრო გამონახეთ და ჩვენს გადაცემაში ჩაერთეთ და ასეთ საინტერესო, ასე ვთქვათ, და აქტუალურ პრობლემაზე პასუხობდით. მე კი ჩვენს მსმენელს შევახსენებ, რომ დღევანდელი ჩვენი გადაცემის თემა გახდა შუა ყურის ანთება, ეგრეთ წოდებული ოტიტი. ჩვენ საუბრობთ თუ რა არის მისი გამომწვევი ძირითადი მიზეზები, როგორ ხდება მკურნალობა, დიაგნოსტიკა და რა სიმპტომები ახასიათებს, ასევე როდის უნდა მიმართოთ ექიმს. ჩვენი გადაცემის სტუმარი კი გახდათ სიმონ ხეჩინაშვილის კლინიკის ოტორინოლარინგოლოგი კი მედიცინის მეცნიერებათა დოქტორი ნანა სარალიძე. კიდევ ერთხელ მადლობა გიხდით ნანა და დაგემშვიდობებით ნახვამდის. მადლობა თქვენ, რომ ასეთ საინტერესო თემებს არჩევთ მსმენელებისთვის. მადლობა დიდი, მე კი ჩემს მსმენელს მომდენო ხუთშაბათში ხვდები, დაგემშვიდობებით დროებით.